გამარჯობათ მეგობრებო, დღეს მე გაჩვენებთ როგორ უნდა გააქტიუროთ დელტა, როგორ უნდა ითამაშოთ ანუ დელტას ჩათებით. შევდივართ Roblox-ში. მერე აქ ქვემოთ ვაჭრებით რომელი თამაშიც გინდა. ანუ ეხა არ გიჩერთ წლებრივ მე რაღაცები შეიძლება და გარტყამ. აი ეს Nine Night Forest-ში შევდივართ. გუშინ გაჩვენეთ როგორ უნდა გადმოიწეროთ დელტა და დღეს გაჩვენებთ როგორ უნდა გააქტიუროთ დელტა. შევდივართ. მე ცოტას დავუწევ აქ. აგე, ამას გიჩვენებთ ალბათ ბევრს. აქ ვაჭრებით რექივეთ K. ახლა გვენახება, ასე წინახულია გვაგდევს აქ. მერე აქ ვაწვებით და ნახეთ რა შვებით, ხედავთ please va connection-ს. მერე ნახეთ ერთით გამოდივართ. ხო, ანუ ერთით აქ არ უნდა გამოხვიდეთ ერთით ჩემი შევ ბოდიშით. შევდივართ. მერე აქ ვიგდევს ამას, უბრალოდ გავაკეთებ. ანუ აქ, ხო და მერე ხო უნდა გადაგეშვას აქეთ, ხო? ვთქვათ, არაფერი არ გამოჩეს, რომ თქვენც აქ ხო, ეხა ნახე რა შვებით, აქ ვაწვებით ერთს. მერე ერთით გამოდივართ. ერთით გამოდივართ, კიდე შევდივართ, გამოვდივართ ერთით. ანუ იქ ქვემოთ ვართ ერთის როა და კიდე და მერე ველოდებით მესამე დავასტურებ ვიდეოს და მანდ ერთი ჭამი გავა. მეგობრებო, ცოტა დარჩა და კიდე გეტყვით რომ გამოიწეროთ ჩემი არხი და ჩემ მეგობარს. ხო არ გაჩვენეთ, იმ გაწვებით ქვემოთ. აი, როგორ არ გიხსენოთ. ანუ აი, წაიც ეს უკვე უკან დავაჭირე გამოსვლას რომ თავიდან გაჩვენოთ. ანუ აი აქ აწვებით ნუ ეხა მე თავიდან ვიღებ და დაგიბრუნდებით. მეგობრებო, გავიდა აგე უმქლო connect, აი ამას ვაწვებით. ველოდებით create UK ვაწვებით და მერე ერთით გამოვდივართ. ანუ იმით ვაწვებით, კოპ დავაკოპირებთ გადავდივართ Roblox-ში და ჩემი მეგობრის არხის გამოიწერეთ გიორგი კოკაურის. ჩემი და ჩემი მეგობრის არხი რო გამოიწეროთ ძალიან გამიხარდება. შედივართ. გვიშვა, მერე აქ ვაწვებით და აქ ვსვამთ უკვე ჩვენ ეს აქ და გაგზავნა და connected და ეგ გავიხსნა უკვე ჩიტები შეგიძლიათ აფრინდეთ, შეგიძლია ისინით და ერთი რაღაცა. მერე თუ გინდათ გადავიღებთ კომანდების იმას, ერთ რაღაცას გაჩვენებთ, აი აქ შედიხართ, აი აქ იმას რო არის. მერე აქ infinite indel, აი აქ ქვემოთ როა. მერე გიხსნებათ. სად არის ახლა? ხო, და აქ წერთ რასაც გინდათ. აი თქვათ შეგიძლიათ წეროთ fly. აი, ფრინდები და ეგეთი რაღაც. Fly. Fly და ეგეთი რაღაცებია. მადლობა რომ ვიდეოს უყურეთ ბოლომდე, გამოიწერეთ ჩემი არხი და დაალაიქეთ ვიდეო და კარგად. კარგად..